დაგვირეკა ჩვენ ხო ზესტაფონში ვართ და ეს თბილისში იყო და დაგვირეკა გუშინ წინ ბებო ასე შეიძლებაო წამოხვალთო შოუში ვარ მიწეულიო და ბებიები უნდა იყოსო ჩემთან ერთადო და ხო წამოხვალთ ორივენიო და სად უნდა იყოს ეს როგორ სხვა როგია ჯაჯანიძის შოუში ცოტა დაუფიქ მართალი გითხრა ასეთი ის არ მიყვარს მაინდა მაინც ასე გამოჩენა თავის გამოჩენა და რა მაგრამ ეს რომ მითხრა ჯაჯანიძის შოუში იმ წუთში მომეწონა აზრი და მაშინვე გადაურეკე ახლა მე ვთქარ დარეჯან წავიდეთ გიშოში დიდი სიამოვნებით დანოს დაეჯანი აქეთ რა ქვია მირეკავს მე ვისწავლებ გადაზოგვერდზე გადაყარაო პათოლოგია მირეკავს ირაკლი არის დღეს ალბათ 3 საათი და მე ამ დროს კაპლები რა ვიცი რა არ მაქვს და ლეული წინახამით უფრო მეტად ნერვოზი მაქვს და ხვდები ხოლმე ცუდად და უკვე წერილი და წერილი ღამე გავაღვიძე ხმარი სვარი ფეხზე გამომული ები ასე ტირილი ჩამოვათავე ორი ფალია და მე წავიდა ეს კაცი სამუშაოდ და მირეკავს ახლა ხშირად რა ვახარ დარეჯა წუხელი რო კვდებოდი რამე ეხტე და მირეკავს ბებიაო შენ გინდაო რომ უფრო ცნობილი ბებო იყოო ბაგ ბიჭო მე ვთხარ გამობრაზე თვალები წამოვხრე მაგ ვისავნა ბებია გამაბლატავე ბიჭო მე ვთქარი ამ სიმბილის ბოლოს ხოდა თუ გინდა ბლატავი ბებია გამოდიო ჯაჯანიძის შოუში უნდა წაგიყვანო და ბიჭო მართლა მეუნები თუ მე ვთქარი მემასხრებით არა რას გემასხრები ბებია მე მზადეო შენ გენაცვალოს ბებია თქო და რო წამოხდი ფეხზე გიაბატონო მის შემდეგ არ დამჯდარ ვარ ვაკეთებ ყველა საქმეს ვაკ წამოსულიყავი და სახლი დამეტოვებია ნორმალურად და ასე ჩამევედით. მოდიო და ერთი კური საჭმელი კაც აღში. მე არ ვიყო ჯაჯო თუ კიდი არ გაბლატაო. ერთი ჩამოვიდეთ თან. ჩამოვწოდეთ აუცილებლად არინანებთ ნამდვილად არის. აი გადაღებას კიდე მოვაწყობთ. მე თქვენ ყოველთვის გისმენთ. აი თქვენი სტატუსები ზეპირად ვიცი ყველა. კი ბატონო მე ერთ ხოლმე კომენტარებსაც რომ ხარ ძალიან ძირფასი ჩვენთვის. ახლა თქვენ არ გეცოდინებით იმდენი ვიღაცები გწერთ, მაგრამ მე არ არსებობს თქვენი სტატუსი, რომელსაც კომენტარი არ გაუკეთო იმდენი სიტყვა და სიყვარულია თითოეულ თქვენ სიტყვაში, რომ არ შეიძლება რომ იქ არ აგიძგერდეს გული და ძალიან მიხარი რომ დედა გიყვართ ასე ძალიან და ბებო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ დედას რომ ასეთი შვილი გაგზავნა. გაიხარეთ, გაიხარეთ.